ბატონო გევა. მოკლედ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ 100,000 გამომწერზე თუ დაალაიქებთ და გამოგვიწერთ და ავალთ 100,000-ზე არ მოგესმათ ბატონი გევა გაათამაშებს რას? ამას მე ვერ ვიტყვი თქვენ უნდა. აი როგორ იქნება მარი მითხარი როცა ავალთ ეს თქვენი პრეროგატივაა თქვენიცი ხო? 100,000-ზე რო ავალთ. კი, რო გამოგვიწერს 100,000 ადამიანი, მე 100,000-ზე. აი იმ ადამიანებში გათამაშდება ხო? ხო, იმ ადამიანებში გათამაშდება. აი იმ ადამიანებში და მარი რა გათამაშდება? გათამაშდება ორად ჯეტური. აი ჯეტური გათამაშდება მთელი საქართველო და ნახევარი მსოფლიო ამას გაიგესა. მე მინდა ერთი რამ მარი დრო მინდა გამოვიყენო რისთვის იცი თელ საპატრულო სამსახურს დიდი მადლობა გადაუხადო. აი უყურე რა არის ზოგიერთმა ერთმა გიორგი ადექიჭებო უყურე როგორ არის ერთმა ადამიანმა ესეთი შეკითხვა დამისვა ერთ დღეს რომ რა არისო დაწერილი და დაუწერელი კანონი. აი უყურე რა არის დაუწერელი კანონი რომელიც ალბათ ნახევარ მსოფლიოს აინტერესებს. ერთ-ერთი დაუწერელი კანონი არის ეს. როცა მათემ ცოლი შეირთო მივიდიოდით აეროპორტში ხო? და რომ მივედით აეროპორტში ბიჭებმა თხოვეს რომ მოდიო აეროპორტის წინ 2 წუთი მანქანები დაგვაყენებიო რომ ძიძე პატარძებს ხვდებითო. აი მე არ ვიცი ახლა პატრულის ბიჭებმა მანქანები თავიანთ მანქანები აეროპორტში გაწიეს, გამოწიეს ეს მანქანები დააყენებიეს, ძიძე პატარძალი ჩამოვიდა და გაგვაცილეს. აქითაც გამოგვაცილეს რაღაცა და სულ ისა გულოცავდნენ და სულ მათეს ულოცავდნენ. მე მინდა იგივე მოხდა ბაკურიანში. ბაკურიანის პატრონს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბორჯომის, ბათუმის, ქუთაისის გუშინ ძალიან მაგრად მოგვეფერენ და თლიანად მთელი საქართველოს პატრულის ბიჭებს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თავის ხელმძღვანელთან ერთად. რაც ეს არის დაუწერელი კანონი. ახლა რა დაარღვიეს? ხო, არაფერი არ დაარღვიეს, უბრალოდ ეს არის სინდისი, ნამუსი და ღირსება არის ეს. ღირსეული ადამიანები მუშაობენ და ახლა კაცმა ცოლი შეირთო და პრობლემას ხო არ შეგიგნის. მიდი ცოტა მიიწია, ცოტა მოიწია და ყველა ერთად გაგვამხიარულა და აი ეს მათქმევია. ეს არის დაუწერელი კანონი. ისურვებთ წარმატებას. წარმატებები გავუწერეთ.